აი 1920 წლიდან იწყება აი ეს იატაკქვეშა ფარული სამხედრო ორგანიზაციების აქტიურობა გერმანიაში და 1923 წელს მიუნხენში უთხოვნა ბიურგერბროიში, სადაც ტარდებოდა ბავარიის მთავრობის ხდომა, აი პირველი გამოსვლა მოეწყო ფაშისტებისა, ჰიტლერის მეთაურობით, აი სწორედ აქ. როდესაც მთავრობის ხდომაზე შევარდნენ ჰიტლერელები, ჰიტლერი შეხვდა ლუდვიგ სავსე კასელზე და აკუხა ერთიორ თავისი ლითოჟირი და გამოუცხადა ბავარიის მთავრობის წევრებს, რომ თქვენ დამხობილები ხართ, ამიერიდან მე ვარ გერმანიის მეთაური და მთავარსარდალი არისო ფელდმარშალი ლუდენდორფი. იმ არეულობაში და იმ ოხოხოიან რავალგამბიაში გავზურა ვეღაცა ტიპით დარეკა პოლიციაში. მოვიდა ვეღაცა გიჟი და გვეუბნება თქვენი მთავრობა მე ვარ. ხო ვარ და პოლიცია დააპატიმრა სულადა. ერთადერთი ვინც მოასწრო ჰიტლერის თანამედროვეობიდან გაქცევა გახდა შემდეგში ცნობილი ავიაციის მარშალი გივი. იტალიაში გაიქცა იგი, იგი ოპერატიულ ემიგრაციაში, ხოლო დანარჩენები დაიჭირეს. თვითონ ჰიტლერი ციხეში ჩასვეს, ამ ციხეში ყოფნის დროს დაწერა მან თავისი ეს კანონი. რომელი წელია? ეს არის 23-დან ეს 27 წლამდე და ციხეში მერე ამნისტია მოუწია და გამოუშვეს ციხიდან 27 წელს. ამბობენ რომ თითქოს ის მაინკამფიც მისი დაწერილი არ არის თითქოს და რუდოლფ ჰესი ეხმარებოდა ასაი ამ წიგნის დაწერაში. Ну, ყოველ შემთხვევაში ერთი რამ უნდა ითქვას, რომ აი ამ პერიოდში გერმანიაში უკვე ასპარეზზე გაყოფის ძალა, რომელიც გაყოფის რევანშიზმის ლოზუნგით. რევანშიზმის ლოზუნგით, რომ ყველაფერი უნდა ავანაზღაურებინოთ დასავლეთს. ახლა რაც შეეხება დაუესის გეგმის შემდგომ დროინდელ ევროპას, აქ ძირითადი საკითხი მაინც იყო საფრანგეთ-გერმანიის ურთიერთობის საკითხი. რადგან გერმანიას ეხმარებოდნენ დასავლეთის ქვეყნები ინვესტიციები, კაპიტალის ჩადებითა და რაღაცა, ამან გამოიწვია ერთგვარი უკმაყოფილება საფრანგეთის. საფრანგეთს სურდა თავის მეზობლად ყოველთვის სუსტი და დაკუცმაცებული გერმანია ყოლოდა და როცა ეს არ გამოვიდა და აგერ ხედავს რომ გერმანია თანდათანობით ძლიერდება, აი ასეთ პირობებში საფრანგეთმა მოითხოვა რაღაცა გარანტიები თავის დასაცავად. 1925 წელს ლოკარნოში, შვეიცარიის ქალაქში მოეწყო დიდი საერთაშორისო კონფერენცია, რომელზედაც მიღებული იქნა ეგრეთ წოდებული რაინის საგარანტიო პაქტი. რაინის საგარანტიო პაქტი რას ნიშნავდა? ესე იგი, დაუწესეს გერმანიასა და საფრანგეთს მდინარე რაინის გასწვრივ საზღვრები, რომლის დარღვევის უფლება არც საფრანგეთს ჰქონდა და არც გერმანიას ჰქონდა. თუ კი ვინმე დაარღვევდა ამ საზღვარს, რატო ქვია საგარანტიო პაქტი? აი საზღვრის დაცვის გარანტებად გამოდიოდნენ უკვე ინგლისი და იტალია. ესე იგი, დაზარალებულ ქვეყანას საზღვრის დაცვის გარანტიას აძლევდნენ ინგლისი და იტალია. ესე იგი, ისინი დაეხმარებოდნენ დაზარალებულ ქვეყანას. ახლა ამ კონფერენციაზე გერმანიის აღმოსავლეთელმა მოკავშირეებმა, პოლონეთმა მოკავშირეებმა, მოსაზღვრეებმა, პოლონეთმა, ჩეხოსლოვაკიამ და სხვა ქვეყნებმაც მოითხოვეს მსგავსი საგარანტიო პაქტის დადება გერმანიასთან, მაგრამ დასავლეთის ქვეყნებმა, ინგლისმა, საფრანგეთმა, იტალიამ და სხვებმა უარი უთხრეს
აღმოსავლეთის ქვეყნებს ასეთი საგარანტიო პაქტის დადებაზე. ამითი რა გაკეთდა, იცით? ამითი გერმანიის მომავალ ვთქვათ რევანშისტულ ძალებს მიანიშნა დასავლეთის სახელმწიფო, რომ აი აქეთ დასავლეთის ნუ წამოყვართ, აქ პრობლემები შეგექმნება, მაგრამ აი იმ ქვეყნებთან, სადაც საგარანტიო პაქტი არ აქვს დადებული, იმ ქვეყნებთან კი ბატონო შეგვიძლია ვთქვათ რაღაცა ინტერესები განახორციელოთ. ეხლა იმ თავითვე დასავლეთის ქვეყნებმა, ვინც ვერსალის ზავი დაბო, ვინც მას ხელი მოაწერა, იმათ იცოდნენ, რომ ამ ვერსალის ზავში რაღაცა ესეთი ხარვეზები იყო, რის გამოც გერმანია შემდეგში პრეტენზიებს წამოაყენებდა. ამიტომაც დატოვეს ღიად აღმოსავლეთის საზღვრების საკითხი გერმანიისათვის. ლოკარნოს კონფერენციის დამთავრებით, ესე იგი ჩათვალეს, რომ ამიერიდან საყოველთაო მშვიდობა მყარდება და ომი აღარ ემუქრება მსოფლიოსა და მსოფლიოს თუ დასავლეთის საერთოდ მსოფლიოს და წარმოიდგინეთ ერთმანეთისაგან სრულიად დამოუკიდებლად ამერიკის სახელმწიფო მდივანმა კელოგმა და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა არისტიდ ბრიანმა ერთმანეთისაგან სრულიად დამოუკიდებლად წამოაყენეს ასეთი წინადადება. მოდით დავდოთ პაქტი, ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც მსოფლიო, აი ის ქვეყნები, ვინც ხელს მოაწერს ამ პაქტს, უარს ამბობს ომზე, როგორც საგარეო პოლიტიკურ საშუალებაზე. და მართლაც 1927 წლიდან იწყება ბრიან-კელოგის პაქტზე ხელის მოწერა სხვადასხვა სახელმწიფოებისადმი, რომლებიც ომზე უარს ამბობდნენ, ომს აღარ მოაწყობდნენ და დაიცავდნენ მშვიდობას. მაგრამ მოხდა ერთი რამ, ასეთი სადღაც 28 წლის მერე რატომღაც შენელდა სახელმწიფოთა ინტერესი აი ამ ბრიან-კელოგის პაქტის მიმართ, ომის მიმართ. ნუ ამასობაში დასავლეთის ქვეყნების ერთგვარ ვთქვათ გამიზიანებას იწვევს საბჭოთა კავშირი, სადაც ამ დროს მიმდინარეობს 5-წლიანი გეგმების შესრულება, პირველი 5-წლიანი გეგმა, მეორე 5-წლიანი გეგმა, ცხოვრებასთან და თაგვებით უმჯობესდებოდა. ეს იწვევდა დასავლეთის გამიზიანებას, მით უმეტეს ეკონომიკურ პოლიტიკაში, მაინც დასავლეთის ქვეყნები ვერ გაცილდნენ საბჭოთა კავშირის, საბჭოთა ბაზარი ჭირდებოდა. ამიტომ 1923-24 წლიდან მოყოლებული თანდათანობით ევროპის თითქმის ყველა ქვეყანამ აღადგინა საბჭოთა კავშირთან დიპლომატიური ურთიერთობა, დაამყარეს მასთან ნორმალური ურთიერთობა და განსაკუთრებით სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობა. ერთადერთი ქვეყანა, რომელიც არ ცნობდა საბჭოთა კავშირს, ეს იყო ამერიკის შეერთებული შტატები. 1933-34 წლამდე ამერიკის შეერთებული შტატები არ ცნობდა საბჭოთა კავშირს. დანარჩენებს ეკონომიკური ინტერესები ამოძრავებდა. თქვენ წარმოიდგინეთ იტალიასა და ინგლისს შორის ესეთი კონფლიქტიც კი მოხდა 1924 წელს. საბჭოთა კავშირმა ასეთი რამ გამოაცხადა, რომ თუ ვინმე ცნობდა მას, ესე ვინც პირველი ცნობდა საბჭოთა კავშირს, იმ სახელმწიფოს რაღაცა პრივილეგიები ვაჭრობაში თუ ეკონომიკურ სფეროში მიეცემოდა აქ საბჭოთა კავშირის შიგნით და აი ამის გამო ინგლისი და იტალია წაეკიდნენ ერთმანეთს. ერთი საათით ადრე თურმე იტალიამ ცნო საბჭოთა კავშირი ვიდრე ინგლისმა და ამის გამო იყო მათ შორის რაღაცა კონფლიქტი. მათ შორის იყო თუ საბჭოთა არა, მათ შორის იყო, რომ არაბელცალი პირველად და არაბელცალი პირველად. ახლა აქ უნდა აღინიშნოს ერთი რამ, რომ
1922 წელს მეცაანერზე რომ გავამახვილე ყურადღება 1922 წელს ფაშისტური რეჟიმი დამყარდა იტალიაში. 1922-ში 1922 წლის აგვისტოში შეგვიდა ბენიტო მუსოლინი. ახლა რა არის იცით? საერთოდ ერთი რამ უნდა ითქვას, რომ აი ამ 20 წლებში არა მარტო იტალიაში და გერმანიაში მოდიან ფაშისტური რეჟიმები ხელისუფლების სათავეში, არამედ სხვა ქვეყნებშიც დამყარდა, იცით? ახლა რომ აიღოს პორტუგალიაში სალაზარის რეჟიმი იყო დამყარებული. შემდეგ პოლონეთში პილსუდსკის რეჟიმი, ბულგარეთში მეფე ბორისის რეჟიმი, უნგრეთში ადმირალ ხორტის რეჟიმი, მოგვიანებით რუმინეთში ანტონესკუს რეჟიმი. ესე იგი, მეტწილ ქვეყნებში სულ იყო ფაშისტური რეჟიმები დამყარებული. ესე იგი, ორ-ორი ქვეყანა, არა, ისინი ნორვეგიაში მოგვიანებით დამყარდა ომის პერიოდში ქვის ხელისუფლებაში. შვედეთი ნეიტრალური სახელმწიფო იყო. ორ-ორი ქვეყანა, სადაც ფაშისტებმა ვერ მოიკიდეს ფეხი. ერთი იყო საფრანგეთი და მეორე დიდი ბრიტანეთი. ორივეგან დაარსდა ფაშისტური პარტიები. ერთგან ინგლისში, ესე იგი, ოსვალდ ბოსი იყო ფაშისტური პარტიის დამაარსებელი. საფრანგეთში რამდენიმე ორგანიზაცია წარმოიშვა, ფაშისტური ორგანიზაცია, მაგრამ ვერც ინგლისში და ვერც საფრანგეთში ფაშისტურმა ორგანიზაციებმა ვერ მოიკიდეს ფეხი და რატომ? იმიტომ რომ ამ ქვეყნებში აი ეს ბურჟუაზიის გაბატონებული ფენა, ხო, ვინც იყო ქვეყნის მმართველი ფენა, ის იყო დიდი გამოცდილების მქონე. მან იცოდა ხატოვნად რო ვთქვათ, როდის გადაეტანა თოფი ერთი მხრიდან მეორეზე, როდის გადასულიყო შეტევაზე, როდის დაეხია უკან. მათ ამ კლასობრივი ბრძოლის ძალიან დიდი გამოცდილება ჰქონდა და ამდენად აი ესეთი რეაქციული, ტოტალიტარული რაღაცა რეჟიმი თავთავიან ქვეყნებში არც ინგლისში სჭირდებოდა და არც საფრანგეთს. აი დააკვირდით, ტოტალიტარული რეჟიმები იყო ყველა იმ ქვეყნებში, რომლებიც აი დაქცევის პირას იყვნენ ისუნები. დაწყებული საბჭოთა კავშირიდან დამთავრებული ეგერ პორტუგალია. ესპანეთში ცოტა გვიან მოვიდნენ. მართალია, ესპანეთში მანამდე იყო პრიმო დე რივერას დიქტატურა, გენერალ პრიმო დე რივერასი, მაგრამ რა იყო იცით, პრიმო დე რივერას დიქტატურას არ შეიძლება დავარქვათ ფაშისტური. ეს არის გარდამავალი სამხედრო დიქტატურიდან ფაშისტურ დიქტატურაზე გარდამავალი ხელისუფლება. ასე რომ აი მთელს ევროპაში თითქმის მოდას ახსენეთ რაღაცა, ხო, აი იყო გავრცელებული ესეთი ფაშისტური რეჟიმები. ახლა თვითონ სიტყვა ფაშიზმი საიდან მოდის, ეს უნდა იცოდეთ, ამას იდეოლოგიებში კი ისწავლით, მაგრამ რა იყო იცით? ეს იტალიური სიტყვა არის, მოდის ფასციადან. ფასცია რა იყო იცით? ეს იყო აი ძველი რომის იმპერიაში იმპერატორი როცა მოდიოდა ხოლმე მასთან მოყვებოდნენ გვარდიელები. გვარდიელებს ხელში ეკავათ ფასციები, არა ფასციები. ეს იყო წნელებისაგან შეკრული კონა, რომელშიც იყო ნაჯახი ჩარჯობილი. წნელის კონაში იყო ნაჯახი ჩარჯობილი და ეს ეკავათ ხოლმე ამ გვარდიელებს. აი ამ კონას ეწოდებოდა ფასცია. შეკვრას ნიშნავდა, შეკვრა კონა. მერე, როდესაც მოგვიანებით
შოთა როცა მოგვიანებით მე-19 საუკუნის 70-80-იან წლებში გახსოვთ ვოინიჩის კრაზანა მოიხსენებოდა იმ დროს როცა ავსტრიელების წინააღმდეგ მიმდინარეობდა იტალიელთა ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა, აი მაშინ იტალიაში იქნებოდა პარტიზანული რაზმები იტალიელების ავსტრიელების წინააღმდეგ საბრძოლველად და ისინი თავის თავს ფაშიებს უწოდებდნენ შეპრას რაღაც ჯგუფს და მის წევრებს ერქვათ ფაშისტები. აი მერე როდესაც პირველი მსოფლიო ომის შემდეგ მუსოლინიმ შექმნა თავისი რაზმები, მანაც იმ რევოლუციონერთა მსგავსად მე-19 საუკუნის იტალიელი რევოლუციონერების მსგავსად თავის რაზმებს უწოდა ფაშიები და იქიდან მოდის ფაშისტები. ტანსაცმელით თავისებური შეიმუშავეს შავი ხალათი, შავი შარვალი, ფუნჯი, შავი ჩაჩი, ესეთი კუდი და ფუნჯი ქონდათ ესეთი ჩამოკიდებული. ხო და რა არის იცით, ახლა ფაშიზმზე შეიძლება ითქვას, ეს უფრო შედარებით ისეთი იყო ოპტიმენი ამტანი რაღაც შემწყნარებული ვიდრე ჰიტლერული ფაშიზმი. ჰიტლერულ ფაშიზმს ნაციზმს უწოდებ განსხვავებით იტალიური ფაშიზმისაგან. ფაშისტურ გერმანიას აკუთვნებდა. ახლა ზოგადად საერთოდ შემორჩა ეს ტერმინი ფაშისტური ვარა. ეს არის ნაცისტური გერმანია, იმიტომ რომ ესენი უწინარეს ყოვლისა წინა პლანზე წევდნენ თვითონ გერმანულ რასას. Deutschland, Überall, გერმანია და არიული რასა, ანუ გერმანელები უნდა ბატონობდნენ მთელს მსოფლიოზე. აი ესეთი ეს იყო იტალიელებს არ ჰქონდათ ამხელა პრეტენზია, იტალიელების ძირითადი პრეტენზია იყო რა? ხმელთაშუა ზღვის იტალიურ ტბად გადაქცევა. ესე იგი, ევროპის იმპერიის პერიოდის სურათის აღდგენა რა, როდესაც მთელ ხმელთაშუა ზღვაზე ბატონობდა ევროპის იმპერია. სხვა შორის უნდა იცოდეთ, რომ თავითვე აი ამ ორ ფაშისტ ლიდერს შორის ჰიტლერსა და მუსოლინის შორის იყო ძალიან ისეთი დაძაბული ურთიერთობა, ვერ იტანდნენ ერთმანეთს. ვერ იტანდნენ. ახლა რატო? მუსოლინის უნდოდა ეგრეთ წოდებული მასწავლებლის მენტორის, ჭუპურის დამრიგებლის როლი ეთამაშა ჰიტლერის რაკიდა 22 წელს არა ფაქტობრივად წოლები რაც უპროსი იყო. მაგრამ ამან 22 წელში მოვიდა ხელისუფლებაში რა და ჰიტლერი 23 წელში ამას უნდა მასწავლებლის როლი ეთამაშა, მაგრამ ძალა და ძლიერება კიდევ იმის მხარეზე იყო და ის ვერ იტანდა რაღაცა მაკარონიკის რაღაცა კონკურენციას. ბოლოს შეარიგა ისინი ერთმანეთთან მუსოლინის სიძემ გრაფმა გოლეაცო ჩიანო, მაგრამ თავიდან იყო რაღაც საშინელება მათ შორის რა ვერ იტანდა. ახლა რა იყო იცით 1935 წელს ვიცი ამის წამკითხელები არ ახლა. 35 წელს ჰიტლერმა მოინდომა ავსტრიის ნაშრომს დაბრუნება. კანცლერი დოლფუსი მოკლეს, ცდილობა იყო ავსტრიაში სახელმწიფო გადამზადების და ფაშისტური რეჟიმის დამყარების, მაგრამ ეს ის პერიოდია, როდესაც ავსტრიაზე პრეტენზიას მუსოლინიც აცხადა. მუსოლინისაც უნდა იტალიის ავსტრიის დაპატრონება და ეს ორი სახელმწიფო ფაშისტური გერმანია და ფაშისტური იტალია ერთმანეთს დაეჯახა ავსტრიის გამო. და იმ მომენტში არც გერმანია იყო გზად საინგისოდ რომ დაპატრონებოდა ავსტრიას,
და ბუნებრივია ჰიტლერის ეს გეგმა ჩაიშალა ავსტრიის დამყრობის და ამით გამოყოჩებულმა მუსოლინიმ მოიწვია მიტინგი, უზარმაზარი მიტინგი რომში პალაცო კიჯის მოედანზე მილიონი კაცი ესწრებოდა და ესეც ორატორობდა სხვათა შორის მუსოლინი ამასაც ჰქონდა ეგეთი რაღაცა ისტრაფებები და თან ამ გამოსვლებში მუსოლინის უყვარდა ხოლმე ცოტა ისე გაჩვერო კაფურს ვიტყვით ხოლმე რა ეგეთი რაღაცების გამორევა უყვარდა ხოლმე კაიმარილიანი ხუმრობის პირდაპირ დასცინა გერმანელებს ჰიტლერს ამ თავის გამოსვლაში 35 წელს ისტორიის 30 საუკუნე დავყურებს ჩვენ ალპების მთებიდან და ეს მთები მოწმენი არიან იმისა, რომ როდესაც ჩვენ რომში აუგუსტე და ვერგილიუსი ყავდა, ვეღაცები ალპების გაღმა უნიხოდი დაარღვევდა. ამით გერმანელებს დასწრია ბარბაროსები ყავით, ყავით, ჩვენ რო აგერ აუგუსტე და ვერგილიუსი ყავდა რომში. მაგრამ მე შეარიგა გოლიაცოჩიანო, სოჩევის შერიგება მოხდა ძალიან საინტერესო. როდესაც ჰიტლერმა მიიპატიჟა მუსოლინი დილით მუსოლინის მატარებელმა სიმპლომის გვირაბი რო გაიარა და გადავიდა გერმანიაში გამოვიდა ახლა დამბურაში მუსოლინი და ხედავს მის პარალელურად მატარებელი ვიდის ჩამოწია სარკმელი ვაგონის იქიდანაც იმანაც ჩამოწია სარკმელი ადოლფი ხოდოთ განიცდილი კანონი როცა ორი საგანია აერესის სიჩქარით მოძრაობს იქ ვერც იგრძნობა მას რა მოძრაობა და რა ლაპარაკი შეიძლება გადასვლად ესე იმას ლაათეს რაღაცა მე ბერლინს რომ უახლოვდა მატარებლები ჰიტლერის მატარებელმა მოუჩქარა და პერონზე დახვდა უკვე მუსოლინის და რა გრანდიოზული შეხვედრა მოუწყვეს გახსოვთ ეს ოპერა აიდა ხო აი მისი შესავალი მარში რომ არის რა 40,000 SS-ელი ორკესტრა უკრავდა ამ მუსოლინის უსაყვარლო მარშს ოლიმპიურ სტადიონზე ბერლინის ოლიმპიური სტადიონში აშენებული გასული იყო 26 წელს ოლიმპიური თამაშები და აი 40,000 SS-ელი უკრავდა როგორი 40,000 SS-ელი SS-ი არის ახლა ვინ არის აი ჯვარ გადავიდა SS-ი არის ის კაცო SS-ელები ვინ არიან ბიჭო ახლა რა არის მაგასაც გეტყვით რა მაგასაც გეტყვით არა არ წერება ასე ერთი არის SD ციგნებში შეხვდება ლიტერატურაში ეს არის პირველი ასოები სიტყვისა ზიხერჰაიხის დაშლის რაზმი მეორე არის SS ესეც არის პირველი ასოები შტაფლები პირველი დაცვითი რაზმები და მესამე არის გესტაპო ეს არის პირველი გერები აღებული სიტყვებისა გეჰაიმე შტატსპოლიცია სახელმწიფო საიმედო პოლიცია გესტაპო გასაგებია Так. Ეხლა ოციანი წლები, როგორც გითხარით, ესე იგი აღინიშნა ბრიან კელოგის პაქტის დადებით
და თითქოს ამიერიდან კონფლიქტი და ომი არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ მაინც ხდებოდა პატარა შემოხლა ეს დიპლომატიის დონეზე. კერძოდ 1927 წელს მაგალითად გაწყდა დიპლომატიური ურთიერთობა ინგლისსა და საბჭოთა კავშირის შორის. დიპლომატიური ურთიერთობის გაწყვეტის მიზეზი რა იყო? გაწყვეტის მიზეზი გახდა ეგრეთ წოდებული კომინტერნის წერილი, ანუ ზინოვიევის წერილი ინგლისელი კომუნისტებისადმი. საქმე ისაა, რომ როდესაც დიპ კურიერი მიდიოდა ლონდონის რკინიგზის ვокზალში, შემთხვევით მას ვეღაცა დაეჯახა, ხელიდან გააგდებინა ჩემოდანი, რომელშიც დიპლომატიური პოსტა იყო და ეს საიდანაც პოლიცია გაჩნდა, გაჩიტეს ნახეს დიპლომატიური პოსტა და აღმოჩნდა მოსკოვიდან გამოგზავნილი ზინოვიევის მაშინით. ზინოვიევი გახდა კომინტერნის თავმჯდომარე, აი თითქოს მისი წერილი ინგლისელი კომუნისტებისადმი თუ როგორ უნდა მოეხდინათ რევოლუცია ინგლისელებს თავის ქვეყანაში. ნუ ამაზე დაწყდა რა თქმა უნდა სკანდალი და ინგლისმა გაწყვეტა დიპლომატიური ურთიერთობა საბჭოთა კავშირთან. აი ეს იყო ცნობილი თქვათ ესეთი. მერე იყო 29 წელში რამდენიმე შეტაკება მოხდა ჩინეთსა და საბჭოთა კავშირის შორის. აი ეს აღმოსავლეთ ჩინეთის რკინიგზა რომ იყო აიქა. რა იყო იცით 20-იან წლებში ჩინეთს რამდენიმე კლანი მართავდა, რამდენიმე თქვათ დაჯგუფება სხვადასხვა რაიონებს. აქ იყო თქვათ მანჯურიას მართავდა ჯანძოლინის ხროვა, სამხრეთში იყვნენ ძმები ჩენ ლიფუ და ჩენ გოქი და ესეთი იქით ჯანძილინი და ვეღაცები და უნებრივი ეს ჯანძოლინი აწყობდა პროვოკაციებს აი ამ აღმოსავლეთ ჩინეთის რკინიგზაზე, რომლის ექსპლუატაციის მიღება საბჭოთა კავშირისგან. იქ რამდენჯერმე იყო ვთქვათ შეჯახება საბჭოთა კავშირთან, უფრო ზუსტად ეს იყო დასავლეთის ქვეყნების კარნახი, სულაც საბჭოთა კავშირი ჩაერთრია ომში. ამასობაში 1929 წელს იწყება მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი, დიდი დეპრესია. ეს მოულოდნელად მოხდა. ეს იცით ალბათ გაგეკითხებოდა მისი ისტორია, როდესაც ნიუ-იორკის ბირჟაზე მოულოდნელად აქციების უზარმაზარი რაოდენობა გაუფასურდა და რა ვიცი გაყვატრდა აუარებელი რაოდენობით ფირმა და რაღაც საშინელებები მოყვა აი ამ მსოფლიო ეკონომიკურ კრიზისს, ამ დიდ დეპრესიას. ახლა წარმოიდგინეთ მექსიკის ყურე გადათეთრებული იყო რძისაგან. აი ეს ფერმერები რძეს ასხამდნენ მექსიკის ყურეში. რომ ესე ფასები არ დაცემული იყო რძეზე. ერჩივნა გადაეღვარა, ვიდრე თქვა ესე მუტაფიოცას ადრია ფასები საერთოდ მილიონობით ტონა ხორის ხორცსა და ხორბალს წვავდნენ ორთქლის უმელებში. ქვანახშირის მაგური. აიგეთი რაღაცა იყო და ამ დროს ნიუ-იორკში და ამერიკაში 10 მილიონი მონაწილეობდა მშიერთა ლაშქრობაში. საოცრება რაღაცა. მშიერთა ლაშქრობები რა იყო და მოდიოდნენ პერიფერიიდან ვაშინგტონზე აწყობდნენ ლაშქრობები. ალაბამაზე ფორეზდან და მოითხოვდნენ კურს, მოითხოვდნენ შატლებში, შიმშილობს. სხვა შორის თქვა რომ უყურებთ აი ეს ამერიკას გადასარევი გზები აქვს და რაღაცები, ეგრე რუზველტმა გააკეთა სწორედ აი ამ შივრებისაგან. ახლა მუქთად არავის არაფერი არ ვიცა, მაგრამ დააყენა და ამუშავა. რო ამუშავე ეგრე შექმნა უზარმაზარი ტრასები, გზები, აეროდრომები, რაღაცები, მაშინები გამეფებული. მსოფლიო ეკონომიკურმა კრიზისმა
არა მარტო შეერთებული შტატები აზარალა, არამედ საერთოდ მთელი მსოფლიო, თუმცა მეტნაკლებად სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა დროს გავრცელდა, რომ ამერიკაში 29 წელს დაიწყო, ვთქვათ, ინგლისში 30 წელსში დაიწყო, საფრანგეთში შედარებით მოგვიანებით, გერმანიას მანდა მაინც არ ჩეხებია, ვთქვათ, ეს კრიზისი და ამ კრიზისმა კიდევ უფრო გაამწვავა სოციალური ვითარება ევროპის ქვეყნებში და აი სწორედ ამას მოყვა რეაქციული ტოტალიტარული რეჟიმების გამყარება ამ ქვეყნებში. პირველ რიგში ეს გერმანიას ეხება, სადაც 1923 წელს ხელისუფლების სათავეში მოიყვანეს ჰიტლერი. მოიყვანეს ისე, რომ წარმოედგინეთ, ის გერმანიის მოქალაქეც არის, ავსტრიის მოქალაქეა. სანამ კანცლერად დანიშნავდნენ 2-3 დღით ადრე მიაღებინეს ვიცეს მოქალაქეობა გერმანიისა და რეგისტრ დანიშნეს. ახლა მაშინდელ პრეზიდენტს, გერმანიის პრეზიდენტს ინდეფობს არც უნდა ჰიტლერის დანიშნა, მაგრამ ძლიერი პარტია იყო, ესე იგი რა არის იცით, თქვენ რომ გენახავთ ნაციონალ-სოციალისტური პარტიის პროგრამა ის 13 გამოცემამდე, ლენინისა ეს პროგრამა მინიმუმი და პროგრამა მაქსიმუმი რომ ბოლშევიკური პარტიის პროგრამები, იქ არ იყო ჰიტლერულ პროგრამასთან შედარებით, იქ ისეთი რაღაცები ეწერა, რომ პიცა უნდა ჩამორთმეოდა მემამულეებს, ლეხებს უნდა მიცემოდა, ფაბრიკა ქარხნებიც ესეთი. რაღაც საოლს არ იყო ჰიტლერის პროგრამაში, ნაციონალ-სოციალისტური მუშათა პარტიის პროგრამაში, მაგრამ 1929 წელს 1929 წლამდე ჰიტლერული პარტია გერმანიაში იყო სუსტი პარტიის. 29 წელს მოხდა ჰიტლერის შეხვედრა გერმანიის მსხვილი კაპიტალის წარმომადგენლებთან ბანკირ შრედერის ბინაზე. და როდესაც ჰიტლერმა გადაუშალა მათ თავისი გეგმები, რომ იმ პროგრამას რას უყურებთ? ის პროგრამა არის ეგრე იდიოტებისთვის დაწერილი, მაგრამ ჩვენ ასეთი გეგმები გვაქვს და გადაუშალა დიდი გერმანიის შექმნის გეგმა. რას აპირებდა თუ ის ხელისუფლებაში მოვიდოდა და ამ გეგმით აქტოვანებული ზარბაზნების მეფედ წოდებული მილიარდერი გუსტავ კრუპი წამოდგა, მოიხადა ცილინდრი, 1000 მარკა ჩააგდო შიგნით. ჩამოუარა ამ დანარჩენ გერმანელ ბიზნესმენებს, ვინც ესწრებოდა აი შეკრებასა, ვინ რამდენს გაიგებდა ჰიტლერული პარტიის სასარგებლოდ. აი აქედან იწყება ნაციონალ-სოციალისტური პარტიის აღზევება ისე, რომ 33 წელს მოიყვანეს კიდეც ეს არჩევნები რომ მოიყვანა? არა, არჩევნები უმრავლესობით ჩამოვიდა. არა, დიდი უმრავლესობა საერთოდ უმრავლესობას ღებულობდა, მაგრამ ძალიან დიდი უპირატესობით ვერა კომუნისტები უთანაბრდებოდნენ ხოლმე. კელმანი იყო ამ დროს ძალიან ძლიერი კომუნისტური პარტიის ლიდერი იყო და კომუნისტები ძალიან დიდ ხმებს ღებულობდნენ გერმანიაში არჩევნების დროს, ისე რომ კინაღამ ერთი პერიოდი კელმანი პრეზიდენტადაც კი აირჩიეს გერმანიის კომუნისტი და ამან შეაშინა სწორედ ეს მსხვილი კაპიტალის წარმომადგენლები და აქედან იწყება დახმარება ნაციონალ-სოციალისტური პარტიისადმი და 33 წლამდე ესე იგი 31 წლიდან მოყოლებული ისეთი ის მოაწყვეს გერმანიაში ეს მთავრობის ხშირი ცვლა ართურმა ეს კრიზისი ისეთნაირი პოლიტიკური კრიზისის სიტუაცია შექმნეს რომ ჰინდენბურგი მიუხედავად მისი ჰიტლერისადმი სიძულვილისა იძულებული გახადეს ხელი მოეწერა რომ კანცლერად ნიშნავს ჰიტლერს და თქვენ წარმოიდგინეთ ამ კაცმა საოცრებები გააკეთა გერმანიაში. ხო მართალია ნახევარი გერმანია მან საკონცენტრაციო ბანაკებში მოათავსა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წესრიგი დაამყარა თავის ქვეყანაში. ახლა რა არის იცით? 1935 წელს 2 წლის მერე ჰიტლერის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ
გერმანია მოინახულა ლოიდ ჯორჯმა, ინგლისის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა. ეს იყო ძალიან გაქექილი, ეშმაკი, რაღაც საოცარი კაცი აი ამ პოლიტიკაში და ლოიდ ჯორჯი რო დაბრუნდა ინგლისში გერმანიის ნახვის შემდეგ, ну, კაცი გადმოვიდა თუ არა თვითმფრინავი და პირველი რაც თქვა, ნეტა ჰიტლერის ნახევარის სახელმწიფო მოღვაწე ჩვენ მოგვცა ინგლისში. ისე იყო აქტოვანებული ამ პიროვნებით ლოიდ ჯორჯი და ახლა თვითონ ესენი ეს ნაცისტები ძალიან პოპულარულია. აი თუ გაქვთ ნანახი იყო ასეთი დოკუმენტური ფილმი იყო ასეთი სპორტ. აი იქ არის ნაჩვენები 36 წელს ბერლინში რო ჩატარდა ოლიმპიური თამაშები რა. აი იქ ესენი როგორ გულშემატკივრობდნენ ფაშისტი ლიდერები თავიანთ სპორტსმენებს რა. ერთადერთი ჩაუფლავდათ ეს თავისი რაღაც ამბები, განსაკუთრებით არიული სისხლის სიწმინდე და სიძლიერეს და ასეთი ამბების ჩაფლავება მოხდა მაშინ, როდესაც ზანგმა ჯესი ოუენსმა 4 ოქროს медали მიიღო ამ ოლიმპიურ თამაშებზე რა, ეგ 100 მეტრზე ერთხმაში 200 მეტრის სიგრძეზე თამაში და ესე შემდეგ და ამან ამ რასიულ თეორიას, არიულ თეორიას ჰიტლერისას პირდაპირ თავში ჩაარტყა რა. ხოლო რასობრივი თეორიის მიხედვით ზანგი უნდა მობილიყო და მონა და რაღაცა და აგერ ისე იგი თელამთეთრ კანონებს მოუწოდა. არა ისე თავის ქვეყანაში რასაც აკეთებდა, გააკეთა ძალიან დიდი ისეთი გაატარა რეფორმები. და იმდენად ის იყო შთამბეჭდავი ეს რეფორმები, რომ კაციშვილს ხმა არ ამოუღია არც იმ საკონცენტრაციო ბანაკებზე, არც იმ ძალად სტერილიზაციაზე, რომელიც რომის პაპმაც კი დაგმო, როდესაც მან დაიწყო ვენერიული საავადმყოფოებისა და საგიჟეთების წმენდა და ამათი გაგზავნა კრემატორიუმში და ჯანსაღი გერმანელი მჭირდება. წვავდა კაცი. და ამან ათქმევინა მერე ჰამბურგის პასტორი იყო. რელიგიის მიმართ არ იყო ახლა რომ ითხრა რომ რაღაცა არა არც იყო მაშინ საუბრობი მაგრამ რა იყო იცით რაღაცა უფრო აი ეს მისტიციზმის მიმდევარი იყო ვიდრე ვთქვათ მართალია კათოლიკეებს არ ჩაგრავდა რომის პაპის ხატი მაგრამ ადამიანს არც ის ხონდა ნოსტრადამუსის წინასწარმეტყველების ახლა რა არის ნოსტრადამუსი არა თვითონ რა იყო იცით 1000 რაღაცა ბროშურებს თუ რაღაცებს კითხულობდა და კულტურის ძალიან დასწამდა აი ძველი რაღაცა მისტიციზმის მიმდევარი იყო ძალიან ესე იგი რა იყო იცით თქვენ გახსოვთ ეს გრაალის თასი იცით რა და მეორე მომენტი იყო ასეთი როდესაც მაცხოვარი ჯვარზე გააკრეს ხო ებრაელებს წესი ჰქონდათ ასეთი რომ ჯვარზე რო გააკრავდნენ დანაშავეს მერ მიდგებოდნენ და კეტებით ძვლებს უტყრევდნენ აი ჯვარზე გაკრულ ავადებას ხო რომ უფრო მეტი ტანჯვით მომხდარიყო და ვიღაც რომაელმა ჯარისკაცმა იცოდა ეს ამბავი რომ მოვიდოდნენ ებრაელები რაბინები და ძვალებილს აურევდნენ ერთმანეთში მაცხოვარს ამიტომ შუბი აწგერა წინასწარ და მოკლა მაცხოვარი რომ არ ეტანჯა მას და ის შუბის წვერი ინახებოდა ჯერ ტამპლიერების ორდენს ჰქონდა რაღაცა და მერე საიდანღაც მოხდა ვენის მუზეუმში. ვენის ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ინახება და გადმოცემა არის ასეთი რომ
აი ვისთანაც ის შუბის წვერია ნახება, ის იქნება უძლიერესი სახელმწიფო და ის იქნება მსოფლიოში გაბატონებული. და ავსტრიაში ხომ ინახებოდა შუბის წვერი, მიდიოდა ჰიტლერი მუზეუმში, ჯდებოდა და საათობით უყურებდა იმ შუბის წვერს. საათობით უყურებდა და იმ დროს რას ფიქრობდა, რაზე მოცნებობდა, რა და ის რომ მისტიციზმით იყო გატაცებული, ამაზე მოწმობს თუნდაც ის რომ როდესაც ჰიტლერის ბუნკერში 45 წელს შევარდა ჯარისკაცები, საბჭოთა ჯარისკაცები, ჰიტლერისა და ევა ბრაუნის გვამეთი იწოდა ამ დროსაგან. ბუნკერში ნახეს 40 ტიბეტელი ლამას გვამი. როგორც ჩანს, აი ამ ტიბეტელებისაგან მისტიციზმის გაკვეთილებს იღებდა. სხვა შორის მისტიციზმით ძალიან იყო სტალინის ერთი პერიოდი იყო. კლასელი არ ყავდა, ბურჯიევს იცნობდა ისა და ამბობენ, რომ 22 წელს თვითონ სტალინი შეხვედრია ბურჯიევს, რაღაც იყო იმაში, ტიბეტში. ხო, რაღაც საუბარი ჰქონიათ და აი ის მერე ბურჯიევი წავიდა პარიზში და იქ ცხოვრობდა. ახლა რა უთხრა სტალინს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტალინიც იყო დაინტერესებული, იმიტომ რომ 35-16 წლამდე კგბ-ც ძალიან დიდ დაინტერესებას იჩენდა ტიბეტის მიმართ, ტიბეტელი ლამების მისტიციზმის მიმართ. ეს იყო საერთოდ მისტიკოსები და რაღაც საოცრება, რა ვიცი. არა, ეს ერთი ვიცი პოლონელი არა, ის ის იყო ვოლფ მესინგი, ის სხვა არის. ვოლფ მესინგი პოლონელი, ებრაელი ჰიპნოზისტი იყო, მან სხვა ამბავი არის. ის ბერიასთან წავიდა ეგარდა. ბერიამ უთხრა, ჩემთან თუ შეგოხვალო და 12 წლება დაუყენა ყარაულების და ისე შევიდა სულადად ხელი ააღებდა. ეს აქტია პოლონელს? ვოლფ მესინგი, პოლონელი არა, მერე საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა, ჰიპნოზის რაღაცა გამონაკლებს სეანსებს ატარებდა. თვითონ წერს მემუარებში, მაგრამ პირდაპირ არ წერს, გაკრიტიკა გაუშვებს თითქოს სტალინს აძლევდა გაკვეთილებს. ეს გამოიქცა გერმანიაში, გამოიქცა პოლონეთში ეს ინტერნეტზე ვილაპარაკე
ახლა რა არის რა შეიძლება გამოსვლებს არაბულ სამყაროში ახლა მე ასე მგონია რომ ეს არის რაღაცა ძალის მიერ მართული პროცესი თვითონ ამერიკის ხელმძღვანელობაც კი დაიწყო იცით გახსოვთ მუბარაკის წინააღმდეგ რომ დაიწყო გამოსვლები ჯერ თავიდან იყო ესეთი რომ მუბარაკი ამერიკის მეგობარია ამერიკის ინტერესების დამცველი აღმოსავლეთში რაღაცა და ბოლოს დავამთავრებელი აკორდი იყო რა რომ ხალხი რამიღა მოითხოვს და წავიდეს არაბის სამყაროშიო თითქმის ყველა კომანდიო არსებობს პარტიაო ძმები ახლა რა არის იცით მე სადღაც ვერ დავეთანხმები მაგაში იმიტომ რომ ჯერ კიდევ ნასერიდან მოყოლებული ეგვიპტეში ის ძმები ეს აკრძალული ორგანიზაცია იყო იატაკში მოქმედებდნენ და ძალიან დაძლებდნენ მაგათ ძალიან ჩაგრავდნენ ასე რომ რაღაცა მაგათ მოეწყოთ რაღაცა გაეკეთებინათ ამის შანსი ეგვიპტეში მაგალითად ნაკლებია აი ახლა გამოყვეს თავი მაგათ ისე და თანაც რაშია საქმე იცით საქმე ისაა რომ სხვა ქვეყნებთან შედარებით ეგვიპტე მაინც ასე თუ ისე განვითარებული ეკონომიკურად განვითარებული ქვეყანა არისა და არ იყო მანდ ვთქვათ ისეთი საფუძველი რომ რაღაცა ესეთი გამოსვლები ხდარიყო ერთ რამეში იქარეს მარტო არაბების ეხლანდელმა ლიდერებმა აი ამ 30-35 წლიანი მმართველობის დროსა ის რაც ჩვენი პრეზიდენტის სასახელოდ უნდა ითქვას რომ ამად ეს გაითვალისწინა და გააკეთეს ამან ვთქვათ მომავალ რევოლუციას ახალგაზრდობა გამოაცხადა აი იქ ის ვერ მოხდა დააკვირდით არაბულ ქვეყნებში ვინ გამოდის ახალგაზრდობა იშა მართლა ძალიან მაგარი გააკეთა. კი, ამან გააკეთა ახალგაზრდები. ჩემი თაობა, ესე 40 წლის ზემოთ რაც კი იყო. ხო? ის თაობა დაიქნეს. ახალგაზრდები დაასახეს. და დაასახმა ახალგაზრდებს. ნუ ახლა დასახული ახალგაზრდობა იმის, რომელთაც ზედაც ზის იმის წინააღმდეგ იმას მოჭრის, არ მოჭრის. აი იმათ ეს ვერ გაითვალისწინეს. მაგრამ იმათ მენტალიტეტი ცოტა სხვანაირია, არაბული სამყაროს მენტალიტეტი სხვა არის და ერთი რამაა, თუ კი ვინმეს გონია, რომ იქ ევროპული ყაიდის დემოკრატიას დაამყარებს, ეს არის სისხლი. არაბეთში არავით არ მაგის მსგავსი არ არის. მას შეიძლება ხეს კატალოგი რომ ადანაშაულოს აფანებს პალესტინელებს. არა, კი, რა თქმა უნდა. ამერიკელებს დიდით ვიდითება საერთოდ ერთი რამე არის, რომ აი დააკვირდით, სად ხდება ეს გამოსვლები. სადაც ნავთობით მდიდარი რეგიონია. ახლა აი ბუშზე შეიძლება ითქვას, რომ ერაყში რომ წამოიწყო ომი და ამბავი. ნუ რაღაცა პირადი მქონდა და რაღაც ამბავი და თუმცა აფრთხილებდა სადამ ჰუსეინი აფრთხილებდა დასავლეთის სამყაროს. როდესაც თავის თავს ადარებდა რკინის სალტეებს, რომელიც კასრს მიცავს დაშლისაგან. კასრს ხობა რკინის სალტეები. აი მე ის რკინის სალტეები ვარო, რომელიც კასრს ვაკავებს დაშლისაგან. მე თუ მომკლავთ ის კასრი ერამი რო ქვიაო დაგიშლება. ყველაფერი კაი აგისრულდეთ ისე როგორც მისი ნახვარი ასწორდა. ასევე არის ხედავთ ეგვიპტეში უკვე იწყება გამოსვლები. ვეღაცების იქ ახალგაზრდული რაღაცა ორგანიზაციების გუშინაც იყო რაღაც გამოსვლები. ესე იგი აი ეს ძლიერი პიროვნებები, დიქტატორები არიან თუ რაღაცა, ხო ისინი აკავებენ ამ ქვეყნებს და ის მუამარ კადავი. აი ახლა დასავლეთი დაბნეული არის, არ იცის.
ოპოზიციას გაუპიროს მხარი თუ კადაფის არის რა აი ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკას დააბრუნებს მიუხედავად იმისა რომ ხოცავს თავის ხალხს ამერიკას პარლამენტის დიდი პროტესტი და ამბავი რაღაცა არ ვითომ რაღაცები აუზებს გადასხავს რაღაცა გააკეთოს ცოტა ხმამა ანუ მუბარაკი წავიდა ალბათ კადაფის წავიდა მომავალში აი ბიუჯეტის საქმეებს დაიჩნება ანუ ისლამი რადიკალიზმის შეჭება უფრო ერთი გრამი უნდა იყოს წელადად ვიხარით რომ არ არის ვარიანტი იქ ევროპული დემოკრატიის გავსი რაღაცა შეიძლება უფრო ჩაიგდეს შეიძლება მოვიდნენ იმიტომ რომ რა არის იცით ახლა ერთი ამბავი არის ისლამში განსხვავება არის აი ჩვენ ერთ საფაში ხრაკავთ სულ ის ფუნდამენტალისტია თუ ტერორისტია თუ რაღაც ფუნდამენტალიზმი სხვა რამეს გულისხმობს ეს არაბული ტერორიზმი სხვა ექსტრემიზმი სხვა რაღაცა ფუნდამენტალიზმი გულისხმობს რაც შარიათის წესებისადმი დაბრუნებას, ძველი კანონებით ცხოვრებას. ახლა წარმოიდგინეთ, რომ აი ამ ძველი კანონებით ცხოვრება, საფრანგეთში მოითხოვეს ჰიჯაბის დარება და რაღაცეები, ხო? აგერ ეხლა ხანს იყო სადღაც გამოსვლები ასევე ამ ჰიჯაბის გამო. აი ბაქოში, აზერბაიჯანში. ხო, ახლა რა ვიცი დემოკრატიის პირობებში ვისაც რა უნდა ის ატაროს კი ბატონო მაგრამ რა არის ეს იმას არ ნიშნავს რომ შიშველმა იარონ და რაღაც მორალის რაღაც გარკვეული ჩარჩოები რაც არის ხო აი იმას არ უნდა გასცდო ზნეობის რაღაც ჩარჩოები რაც არის ამით ხო იხება ხან საფრანგეთთან შემოიდნენ მუსულმანი ვარ და მე ვიდე ამ ტრადიციას მე ჩემი კონკლები დაგვევა ახლა ერთი რამ არის აი თავის დროზე ავსტრალიელებმა ამბობდნენ ასეთ რამეს ავსტრალიაში მოიგონეს ჯაშულებმა რაღაცეების მოწყობა და თავრობამ გამოუცხადა თუ არ მოგწონდა ჩემი ქვეყანა რაც ჩამოვიდა თუ ჩამოხვედით როგორი წესები და კანონები ხო ეხლა მაგრამ ერთი რამი არის აი მე თავის დროზე ინგლისელთან ლაპარაკი ოქსფორდის უნივერსიტეტში აი ასეთი პასუხი გამწევ თბილისის აი ოქსფორდელმა პროფესორებმა ჩვენ იმდენი ტანჯვა და წვალება მოუტანეთ აი მობილ კოლონიების ხალხებს რომ დღესო ვეღარ არა სირიაში რატო არის და ახლა რა არის იცით დიქტატურა კი არა ხოსტი მუბარაკი როგორ ჩანს მართლა 30 წელი ამოვიდა ალბათ ახალგაზრდა გავდრო ახალგაზრდა რა არის ესეთი ითვალისწინებენ ერთი მეორის შესწორებას არჩი ჯერჯერობით აი ხო ხედავთ ალჟირში მოხდა გამოსვლა და მადრიდში და სადაც სირიაში არა